Kutaisis masshtabit saarchevnoubnebi COVID regulatsiebis gatvalisinebit ეწყობა. Ერთ-ერთი ასეთია მე-ორმოცე საარჩევნოუბანი. Თავმჯდომარე ედი შერკვირიკაძე ჩვენთან საუბრისას აცხადებს, ვირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით არჩევნების დღეს ყველა გაცემული რეკომენდაცია ზედმიწევნით იქნება გათვალისწინებული. მომარაგებულია სამედიცინო ნიღბები, სითხეები, სტიკერები და დეზობარიერი. არჩევნების დღეს კომისიის წევრები სრულად ეკიპირებული იქნებიან. Am urcheval ისარგებლებს ერთჯერადი ერთ ჯერადი კალმით, შენობაში შემოსვლისა და დასვლის დროს მოხდება ხელების სადეზინფექციო ხსნარით დამუშავება. Am დღისათვის ჩვენ სპეციალურად მომზადება გავიარეთ, ჩაგვიტარდა სწავლება ოლქში, გადმოგვეცა მასალები და კიდევ გადმოგვცემენ. Აქ არის პლაკატები, სტიკერები, დეზინფექციის სითხეები, დეზობარიერი, ნიღბები, ფარები. Როდესაც მოდის ამორჩეველი, მას როგორც წესი ტემპერატურას არ უზომავთ, ტემპერატურას ჩვენ უზომავთ მხოლოდ კომისიის წევრებს, პარტიის წარმომადგენლებს და დამკვირვებლებს. Საყოველ სამ საათში ერთხელ დამლგებელი არის გამოყოფილი და ის ატარებს ყველა ზედაპირის დეზინფიცირებას. Ეს კაბინა იქნება, მაგიდა იქნება, თუ სადაც შეიძლება რამე ხელი შეეხოს. Ჩვენ შევქმნით ყველანაირ პირობას, ამ წუთში ახლა მიმდინარეობს ეს პროცესი. Ყველაფერი გათვალისწინებულია მაქსიმალურად, ჩვენც მომზადებული ვართ და არჩევნების დღეს უკვე ყველაფერი წესრიგში იქნება.